დავიწყოთ ამერიკული ბირჟების მიმოხილვით. წინა კვირაც საკმაოდ კარგი აღმოჩნდა ამერიკული ყველაზე მთავარი ინდექსისთვის, S&P 500-ისთვის და S&P 500-მა დაახლოებით 0.6%-იანი ზრდა დააფიქსირა. კიდევ უფრო მეტად იყო გაუმჯობესებული Dow Jones-ის ინდექსი და დაახლოებით 1.45%-ით გაიზარდა, ხოლო Nasdaq-მა, რომელიც უფრო მეტად ტექნოლოგიური კომპანიებით არის გაჯერებული, დაახლოებით იგივე ნიშნულზე დარჩა, რაც წინა კვირის ბოლოსთვის. თუმცა საინტერესო იყო ტექნოლოგიური კომპანიების აქციების ფასის მოძრაობა წინა კვირის განმავლობაში განსაკუთრებით. უნდა აღვნიშნოთ NVIDIA. გიორგი მახსენა, რომ NVIDIA წინა კვირაში გარკვეული პერიოდის განმავლობაში მსოფლიოში ყველაზე ღირებული კომპანია გახდა და გადაასწრო Microsoft-საც კი. თუმცა ოთხშაბათს, როდესაც ამერიკაში დასვენება იყო, დიდი ალბათობით ინვესტორები, ანალიტიკოსები დაფიქრდნენ იმაზე, თუ რამდენად სწრაფად იზრდება NVIDIA და რამდენად არის ეს ზრდა რაციონალური და ლოგიკური. წინა წლის განმავლობაში NVIDIA 240%-ით გაიზარდა, წელს კიდევ დაახლოებით 140%-ით არის კომპანია გასტილი და როდესაც ასეთი სწრაფი ზრდა აქვს კომპანიას, რამდენად სწრაფადაც არ უნდა იცდებოდეს მათი შემოსავლები და მოგება, რა თქმა უნდა ინვესტორები შეიძლება ნერვიულობდნენ უკვე იმაზე, რომ ზედმეტად არის NVIDIA-ს აქციების ფასი გასტილი და ზუსტად ამიტომ ვიხილავთ კვირის ბოლოსკენ, ხუთშაბათს და პარასკევსაც NVIDIA-ს აქციების ფასი შემცირება, რამაც ჯამურად ტექნოლოგიურ კომპანიებს იმოქმედა. ეს შემცირება გუშინაც გაგრძელდა, ორშაბათსაც საკმაოდ შემცირებული იყო NVIDIA-ს აქციების ფასი. თუმცა იმაზე საუბარი, რომ NVIDIA-ს ფასი განაგრძობს ვარდნას ჯერჯერობით, არის ძალიან ადრე. ეს შეიძლება იყოს ჯერჯერობით ემოციური ვარდნა, უფრო შიშიდან გამომდინარე, რომ შეიძლება ძალიან გასტილი იყოს NVIDIA-ს აქციების ფასი. თუმცა ამავდროულად უნდა ვახსენოთ, რომ ამას თავისი განმაპირობებელი მიზეზებიც აქვს. NVIDIA მოგებაც და შემოსავლებით ყოველ კვარტალში აჭარბებს ანალიტიკოსების მოლოდინს და უკვე შემდეგი თვიდან დაიწყება კვარტალური შედეგების ახალი სეზონი და იქ უფრო უკეთესად გავიგებთ რეალურად უნდა იყოს თუ არა NVIDIA-ს ფასი ასეთი გასტრი და განაგრძობს თუ არა ზრდას. თუმცა მხოლოდ ტექნოლოგიური კომპანიებით არ შემოვიფარგლოთ, სხვა საინტერესო ახალი ამბებიც გავიგეთ ამერიკულ კომპანიებში წინა კვირის განმავლობაში, მაგალითად General Electric-ის შილობილმა კომპანია GE Aerospace-მა, რომელიც ავია ინდუსტრიის მიმართულებით მუშაობს, წინა კვირაში გააკეთა განცხადება, რომ ისინი მუშაობენ NASA-სთან ერთად, რომ შექმნან ჰიბრიდული ძრავი, რომელიც გამოყენებაც კონკრეტულად ავია ინდუსტრიაში მოხდება. GE-ის აქციების ფასი წელს საკმაოდ გაზრდილი არის, წინა კვირის განმავლობაშიც გაიზარდა დაახლოებით 6%-ით და ასევე მაყურებელს შევახსენებ, რომ General Electric-ი არც თუ ისე დიდი ხნის წინ გაიყო, მოახდინა სპლიტი და ცალკე გამოიყო სხვადასხვა დივიზიები, კონკრეტულად General Electric-ის მიმართულება, ანუ ეს კონკრეტული კომპანია კონცენტრირდება ავია ინდუსტრიაზე და როგორც ხედავთ, დაახლოებით 60%-იანი ზრდით წლის დასაწყისიდან დღემდე ინვესტორები საკმაოდ ოპტიმისტურად არიან განწყობილი. და აუცილებლად უნდა შევეხოთ ჯანდაცვის სფეროსაც. წინა კვირის განმავლობაში Eli Lilly-სთან დაკავშირებით მივიღეთ ახალი ინფორმაცია. მაყურებელს შევახსენებ, რომ Eli Lilly და Novo Nordisk-ი ბოლო რამდენიმე წლის განმავლობაში საკმაოდ სწრაფად იზრდებიან. წელსაც Eli Lilly-ის აქციები დაახლოებით 50%-ით არის გასტილი და ეს ყველაფერი დაკავშირებულია იმასთან, რომ Eli Lilly-ც და Novo Nordisk-ც, რომელიც ევროპაში ყველაზე ძვირადღირებული კომპანია გახდა, ბოლო წლების განმავლობაში საკმაოდ აქტიურად აწარმოებენ დიაბეტთან და წონის კლებასთან დაკავშირებულ მედიკამენტებს. ამ პროდუქტებზე ძალიან დიდი მოთხოვნა არის, იმდენად დიდი, რომ როგორც ჩანს, უკვე სხვა მოთამაშეებიც მოიზიდა ამ სფერომ. წინა კვირის განმავლობაში Eli Lilly-მ გააკეთა განცხადება, რომ ამერიკაში არის ძალიან ბევრი სამედიცინო სპა, სადაც ეს პატარ-პატარა დაწესებულებები ამერიკის მოსახლეობას შეიძლება ითქვას, რომ ატყუებენ და სთავაზობენ მათი Eli Lilly-ის ოფიციალური მედიკამენტების ანალოგებს, ან ამბობენ განცხადებებს, აკეთებენ განცხადებებს, რომ მათი მედიკამენტები შეიცავს იგივე აქტიურ ინგრედიენტებს, რასაც მაგალითად ისეთი გამხდრობის წამლები, როგორც არის თუნდაც მუნჯირო ან ვაგავოი, და შესაბამისად Eli Lilly ამბობს, რომ არ მოხდეს მომხმარებლების შეცდომაში შეყვანა და რა თქმა უნდა ისიც, რომ ამ კომპანიის შემოსავლები არ დაიკარგოს, ისინი საკმაოდ აქტიურად დაიწყებენ წინააღმდეგობის გაწევას ასეთი პატარ-პატარა დაწესებულებების წინააღმდეგ და საჩელით შეიტანეს
სასამართლოში მათ წინააღმდეგ. Რო გადავინაცვლოთ უკვე ევროპაშიც, ევროპაში შედარებით უფრო უკეთესად იყო მთავარი ინდექსები ამოსული. ორი კვირის წინ საკმაოდ დიდი ვარდნავი ხილეთ ევროპულ ინდექსებში, რადგან ცნობ პოლიტიკურმა არასტაბილურობამ შეაშინა ინვესტორები, თუმცა როგორც ხედავთ წინა კვირაში სტოქსეს 600 ინდექსი დაახლოებით 0.8%-ით გაიზარდა, ცალკეული ინდექსები მაგალითად საფრანგეთის CAC 40 ინდექსი, რომელიც საკმაოდ დავარდნილი იყო, ასევე საკმაოდ ძლიერად 0.9%-ით გაიზარდა, ბრიტანეთის FTSE 100 ინდექსი დაახლოებით 1.12%-ით. ანუ ეს იმასთანაც არის დაკავშირებული, რომ შეიძლება ითქვას რამდენიმე კვირის წინ ძალიან დიდი ვარდნა გადაჭარბებულიც იყოს ზედმეტი შიშის და პანიკის გამო. თუმცა ამავდროულად სხვა საინტერესო ახალი ამბებიც მივიღეთ, მაგალითად ბრიტანეთის ცენტრალურ ბანკმა საპროცენტო განაკვეთები უცვლელად დატოვა, თუმცა ამავდროულად ბანკის წარმომადგენლების გარკვეულ ნაწილს ჰქონდა იმისი სურვილი, რომ საპროცენტო განაკვეთები შეემცირებინათ, რაც მიგვანიშნებს იმაზე, რომ დიდი ალბათობით მონეტარული პოლიტიკის შესუსტება შემდეგ თვეებში ბრიტანეთში გაგრძელდება. შვეიცარიის ცენტრალურმა ბანკმა შეამცირა საპროცენტო განაკვეთები, რაც ასევე ინვესტორებს მიანიშნებს იმაზე, რომ დიდი ალბათობით ევროპაში ნელ-ნელა გაგრძელდება საპროცენტო განაკვეთების კლება. რაც შეეხება უკვე აზიურ ბირჟებს, წინა კვირა აზიური ბირჟებისთვის ნამდვილად არ აღმოჩნდა წარმატებული. იაპონიაში TOPIX-იც და Nikkei-ის ინდექსებიც საკმაოდ შეცირებული იყო, Nikkei-ის ინდექსი დაახლოებით 0.6%-ით, TOPIX-ი 0.8%-ით. ნუ ეს იაპონიაშიც გარკვეულწილად დაკავშირებული არის იმ გაურკვევლობასთან, რაც მონეტარულ პოლიტიკას უკავშირდება. წინა კვირაში იაპონიაში გამოიდა ინფლაციის მაჩვენებელი, რომელიც გაზრდილი იყო მოსალოდნელზე უფრო მეტად, შესაბამისად ინვესტორებს გაუჩნდათ იმისი მოლოდინი, რომ შეიძლება შემდეგ თვეებში უფრო აქტიურად დაიწყოს იაპონიის ცენტრალურმა ბანკმა საპროცენტო განაკვეთების გაზრდა, რაც რა თქმა უნდა არც თუ ისე კარგი ფაქტი არის კომპანიებისთვის და ბირჟებისთვის, და ზუსტად ამიტომ ვითხილეთ ვარდნა. თუმცა საინტერესო იყო, რომ იმის ფონზე, რომ გაიზარდა საპროცენტო განაკვეთების ზრდის მოლოდინი, იაპონური იენი მაინც განაგრძობს კლებას და თავის კიდევ ერთხელ წინა კვირის განმავლობაში მცირედით გაუფასურდა და შეიძლება ითქვას, რომ ისტორიულ მინიმუმზე არის. თუმცა იაპონიის ცენტრალური ბანკი და სახელმწიფოს წარმომადგენლები აკეთებენ იმასთან დაკავშირებით განცხადებას, რომ თუ საჭირო გახდება, ისინი ჩაერევიან ამ მიმართულებით და ეცდებიან იაპონური იენის გამყარებას. ჩინეთშიც ნამდვილად წინა კვირის განმავლობაში კარგი ინფორმაცია არ გაჟღერებულა, ინდუსტრიული წარმოება შემცირებული იყო, ასევე შემცირებული იყო კიდე უფრო მეტად უძრავი ქონების ფასები, მიუხედავად იმისა, რომ ჩინური მთავრობა კიდევ ჩაერია მონეტარულ პოლიტიკაში და დამატებითი დახმარების პროგრამები გამოაცხადა ფინანსური სისტემისთვის. ეს მაინც არ შველის ჩინურ ინდექსებს და შანხაიც და CSI ინდექსიც წინა კვირის განმავლობაში საკმაოდ შემცირებული იყო. რა შეეხება უკვე მიმდინარე კვირაში საკმაოდ საინტერესო იქნება მაგალითად ამერიკაში ინფლაციასთან დაკავშირებული სხვადასხვა ინდექსების გამოსვლა, მაგალითად PMI ინდექსი, და ასევე გარკვეული საინტერესო კომპანიებიც გააკეთებენ საკუთარი კვარტალური შედეგების პრეზენტაციას. მათ შორის ალბათ ინვესტორებისთვის ყველაზე საინტერესო იქნება ხუთშაბათს ისეთი კომპანია, როგორიც არის Nike. ასევე საკუთარ კვარტალურ შედეგებს გამოაცხადებს კომპანია FedEx-ი, რომელიც გადაზიდვების ინდუსტრიაში მუშაობს, თუმცა იქიდან გამომდინარე, თუ რამდენად დიდი რაოდენობით გადაზიდვებს ახორციელებენ, შეიძლება ითქვას, რომ ეს ინვესტორებს და ანალიტიკოსებს ინფორმაციას მისცემს იმასთან დაკავშირებით, თუ ჩამურად გაყიდვები სხვადასხვა ინდუსტრიაში და სერვისებში როგორ მიდის ეკონომიკაში, და ესეც რა თქმა უნდა მოგცემს უფრო მეტ ინფორმაციას ამერიკული და გლობალური ეკონომიკის სიჯანსაღესთან დაკავშირებით. მადლობა დიდი საინტერესო პრეზენტაციისთვის.